გუჯა, რაღაც სიახლე გვაქვს და ორიოდე სიტყვით რო გითხრა. კი, რა თქმა უნდა. ეხლავე არ წახვიდი არსად. ესე იგი, ჩვენ შემოგვივიდა აი ეს მაგარი სალაშქრო ნაკრები, რომელიც არის ტყავში გაფორმებული, არის ძალიან მაგარი, მოდი დავდებ ახლა და ესე გავხსნი. ესე იგი, შიგნით ადგებს 6 ძალიან მაგარი უმაგრესი შამფური, მაყალი გდევს, ან მაყალი, ეგრეთ წოდებული. მინდორში რო მიხვალ და ესე რო ჩაარჭობ. ესე იგი, მაგალითად, აი ესე ჩაარჭობთ მიწაში და შამფურებს ზედ დაალაგებთ. მშვენიერი. გამოვიდა მაყალი. ხო, კიდევ რა არის აქ? ამას მოსდევს ხელთნაკეთი დანები, ძალიან მაგარი. მაყურეთ. ეს არის კიზლარის დანები, მცოდნეებმა იციან რა არის კიზლარის დანა და იგივე კიზლარის ესეთი ნაჯახი, ძალიან მაგარი, ძალიან ხარისხიანი, გამოჭედილი რკინაა. ნახეთ როგორი სისქია და ძალიან ბასრებია სხვათა შორის. აქ არის არყის ჩიქები ჩასარტყმელად მინდორში, იმიტომ რომ მინდორში მე მგონი არაყი მიდის კარგად და ეს ჯამები რო შემწვარი მწვადი რო შიგ ჩაალაგოთ და გაინაწილოთ. და თვითონ ეს არის უმაღლესი ხარისხის ტყავი. ასე რომ სასაჩუქრედ არის იდეალური და ადამიანი რომელიც მინდვრად გადის, იმას ძალიან გამოადგება. იმიტომ რომ ძალიან კომპაქტურია, ბევრ ადგილს არ იკავებს.